საომშვიდობის სააჯამებს საინფორმაციო კვირა. საქართველო ევროკავშირის უმნიშვნელოვანესი პარტნიორი და რეგიონში მთავარი დასაყრდენია გასულ კვირას კიდევ ერთხელ გამოჩნდა. შარმიშელის წარმომადგენელი ორი დღის ნაცვლად ერთი კვირა დარჩა თბილისში, რომ როგორმე პოლიტიკური პოზიციების დაახლოება მომხდარიყო და მხარეებს კონსენსუსისთვის მიეღწიათ. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა საზოგადოებას, საერთაშორისო პარტნიორებს, ოპონენტებს პირდაპირ უთხრა, უფრო სწორად დაამადლა საერთო თრომი ვიდა ევროკავშირის ოფისში მედიატორის მიერ გამართულ შეხვედრაზე. აკო მინაშვილის კომენტარი რეალურად მთავარ კითხვას ცემს პასუხს, რა დათმო ოპოზიციამ. შორნახვიჩი აგვერთება პირდაპირ ეთერში, რომელიც დღეს პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს ირაკლი ყობახიძეს შეხვდა საღამშვიდობის კვირის ბოლოს საინტერესო აქცენტები. ბევრ კითხვაზე გვიპასუხა ირაკლი ყობახიძემ. პრინციპში რაც იყო აი ამ მოლაპარაკებების თემის გარშემო, ყველა კითხვას გასცა პასუხი. თუმცა ერთ-ერთი მთავარი ამ თემებიდან არის ის, რომ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ დღეს დაასახელა სამი პარტია, რომელმაც განსაკუთრებით უარყოფითი როლი შეასრულა მოლაპარაკების პროცესში. მისი თქმით, ეს პარტიებია ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო და ლელო, რომელთაც ჰქონდათ ხისტი პოზიცია და არ სურდათ დათმობა. ირაკლი ყობახიძე დეტალების გამხელისგან ისევ თავს იკავებს იმ პირობის გამო, რომელიც დადებული აქვს მედიატორის წინაშე და ეს პირობა დაიდო სწორედ იმიტომ, რომ დამატებითი პრობლემები არ შეექმნას ამ მოლაპარაკების პროცესს. ირაკლი ყობახიძემ გვითხრა ისიც, რომ წასვლამ შარლ მიშელის სპეციალურ წარმომადგენელთან, კრისტიან დანიელსონთან ჰქონდა საუბარი, რა დროსაც ითქვა, რომ ეს მოლაპარაკებები შესაძლოა გაგრძელდეს. შესაბამისად, ამ იმედით და შეთანხმების იმედით ირაკლი ყობახიძემ ისევ თავი შეიკავა შიდა საუბრების გამოტანისგან და კიდევ ერთხელ უსაყვედურა იმ პოლიტიკურ ლიდერებს, რომლებიც ამ პირობას არღვევენ. ჩვენი შეთავაზებები ეხებოდა ყველა პუნქტს, რომელიც იქნა ჩამოწერილი თავის დროზე მიშელის ხრიდან. აბსოლუტურად ყველა პუნქტს ეხებოდა, თითოეულ პუნქტთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა აბსოლუტურად რაციონალური შეთავაზებები. თუმცა მათ წამოაყენეს ისეთი ულტიმატუმები, რომელიც ითვალისწინებდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, კანონის უზენაესობის ფეხქვეშ გათავლას და ნიშნავდა ეს ყველაფერი სახელმწიფოს მიმართ უპატივცემულობას. გამოიგვეთა სამი პარტია, რომელიც ძალიან ხისტად მოქმედებდა აქ და არ მოდიოდა არავითარ კომპრომისზე. ეს იყო ნაციონალური მოძრაობა, ეს იყო ბოგერია და ეს იყო ლელო. ეს სამი პოლიტიკური პარტია იყო ძალიან ხისტი თავიანთ მიდგომებში, ყველა სხვა ავლენდა რეალურად მზაობას კომპრომისისთვის, ნუ ნათელაშვილს ართული, რა თქმა უნდა. ყველა დანარჩენი ავლენდა ასეთ საწყოფნას კომპრომისისთვის, დიალოგისთვის, რეალური დიალოგისთვის, თუმცა ამ სამ პოლიტიკურ პარტიას ეკავა ძალიან ხისტი პოზიცია და მე ვიტყოდი, ეს იყო აბსოლუტურად კონტრპროდუქტიული პოზიცია, რამაც საბოლოო ჯამში შეუძლებელი გახადა შეთანხმების მიღწევა პოლიტიკურ პარტიებს შორის. მე გაცემს დასაწყისში დავსვიკითხვა, რა დათმო ოპოზიციამ და ამაზე ერთ-ერთი ისეთ თვალსაჩინო პასუხი ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ წარმომადგენელს, რომელიც პრინციპში, რაც ეხა პარტიის თავმჯდომარე, ქართული ოცნების თავმჯდომარე საუბრობდა, ამასაც ამყარებს, რომ მიხელ სააკაშვილს დესტრუქციულ ნაწილზე აქვს თავიდან ბოლომდე აღებული მონოპოლია, რომ რაიმე განსხვავებული, რაიმე საწინააღმდეგო არ იქნას, რა თქმა უნდა. ნახოთ რა დათმობაზე წავიდა მაგალითად ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ დავთმეთ თუნდაც იმ კუთხით, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენი თავმჯდომარე დააკავეს და ჩაატარეს სპეცოპერაცია ნაციონალურ მოძრაობის თავარ ოფისში, ჩვენ მონაწილეობდით ამ მოლაპარაკებში. ეს იყო დათმობა. თუნდაც ის იყო დათმობა, რომ ჩვენ გარკვეულწლად შევერბილეთ საპროტესტო მუხტი. ანუ ეს დათმო ოპოზიცია მხოლოდ? რა დათმო ოპოზიციამ? აი ამ კითხვას ვსვამდით მთელი კვირის განმავლობაში, ვცდილობდით პირველი დღიდან, რაც დასრულდა დანიელსონის მედიაცია და პირველივე დღეს აი ეს განცხადება გააკეთა მოლაპარაკებებზე მყოფმა ერთ-ერთმა ლიდერმა. თქვა, რომ ჩვენი კომპრომისი მოლაპარაკებებზე დაჯდომა იყო და ეს კომენტარი უკვე მოისმინეთ. ამის შემდეგ მთელი კვირის განმავლობაში ვცდილობდით ჟურნალისტები გვეპოვნა, თუნდაც ერთი კომპრომისული წინადადება, რაც დააყენა ოპოზიციამ, თუმცა ასეთი ვერ მოისმინეთ ჩვენი კითხვების მიუხედავად. ახლა გირჩი აპირებს, რომ ქართულ ოცნებასთან ცალკე დაიწყოს საუბარი იმიზნით, რომ მოსინჯოს, რამდენად არის შესაძლებელი მათთან შეთანხმება და რისი შეთავაზება შეუძლია მართულ გუნდს მათთვის. რაზეც უკვე ვიცით, ირაკლი ყობახიძეს ვკითხე ამ თემაზე და ის თანახმა, რომ შეხვდეს გირჩსაც და სხვა პარტიებსაც, რომლებიც მზად არიან ილაპარაკონ, რომლებიც მზად არიან შეთანხმებისთვის. ნახოთ, რას ამბობენ ოპოზიციონერი ლიდერები და შემდეგ ისევ ირაკლი ყობახიძის პასუხებს მოგასმენებთ მათ განცხადებებზე. მე პირადად ჩვენ სხვებზე ვერ ვიტყვი. მე პირადად უფრო იმ ვიყავი ევროპელი და ამერიკელი შუამავლების იმედად, ვიდრე იმის იმედად, რომ ჩვენ რამეს მოვახერხებდით და
ჩემი იმედი როგორც აღმოჩნდა გადაჭარბებული იყო ამ ნაწილში, თორე თავად საუბარი აშკარად არ განგაწყობდა იმისათვის, რომ შეთანხმებით რამე დაგვესრულებინა. იდეალური სიტუაცია რო ყოფილიყო ამ ოპერაკებების დროს, რა წარმოედგინა ქართულ ოცნებას, რაზე იქნებოდა თანახმა, რომ შეთანხმებოდა ოპოზიციას. ამის გარკვევა მინდა ჯერ და მე ვნახოთ როგორ გაგრძელდება ურთიერთობა თუ საერთოდ გაგრძელდება. მათი შემოთავაზება ქართული ოცნების მხრიდან იყო არაფერი, ანუ არა ჰაერი, წყალი. ეს არის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ხა ჩვენს კომპრომისს, მე გულწრფელად გეტყვით, რომ აი ისევ შეგვიძლია კუბილი ბატონი, კუბილი სიტყვები გამოვიყენოთ, თუმცა ჩვენი პარტიის ოპოზიციის და ოპოზიციის ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერი, თავმჯდომარე, პარტიის თავმჯდომარე არის ციხეში და ტყვეობაში. ძალიან რთულია ვისაუბროთ ჩვენ რაიმე კომპრომისზე და ძალიან რთული იყო ნამდვილად შეთანხმების მიღწევისთვის მოლაპარაკებებზე მისვლა, მაგრამ ჩვენ სახელმწიფოებრივად მიუდგეთ ამ საკითხს. წინადადებები რაც იდო მაგიდაზე, ეს იყო ქართული ოცნების წინადადებები. ეს რეალურად ასეა. ნამდვილად ასეა რა ხო. არავის არ მინდა რომ მოვატყუო. ასე იყო. ოპოზიციდან არანაირი შეთავაზება არ იყო, ერთ-ერთი რომ ადამდელი ან პლებისციტი და მორჩა და გათავდა. ეს იყო რაღაცა ის ფეხმოუცვლელი პოზიცია. როგორც მოისმინეთ, ალე კოელისაშვილი ამბობდა, რომ წინადადებები მაგიდაზე განსახილველად მხოლოდ ქართულმა ოცნებამ დადო და მოქალაქეების ლიდერმა დაასახელა კიდეც რამდენიმე საკითხი. ალე კოელისაშვილის ინფორმაციით, კრისტიან დანიელსონის მედიაციით გამართული შეხვედრების დროს კომპრომისის საგანი ქართული ოცნების მხრიდან იყო სასამართლოსა და პროკურატურის რეალური რეფორმა, საარჩევნო რეფორმა თავისთავად, ასევე საუბარი შეეხებოდა საპარლამენტო კომიტეტების გადანაწილებას და რაც შეეხება რიგარეში არჩევნებს, რაც როგორც იცით, პირველ რიგში აქვს დაყენებული ოპოზიციას მოთხოვნებში. ელისაშვილის ინფორმაციით, ქართული ოცნების მხრიდან შეთავაზებული იყო, რომ თუ კი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ქართული ოცნება 40%-ზე ნაკლებს აიღებდა, მაშინ 2022 წელს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დაინიშნებოდა და ეს ყველაფერი ოპოზიციისთვის იყო მიუღებელიო, ამბობს ელისაშვილი. ამ საკითხების დადასტურება ან უარყოფავთ ხოლმე ირაკლი კობახიძეს, მან თქვა, რომ ვერ ისაუბრებს დეტალებზე, როგორც ცნობილია, ის ვერ საუბრობს დეტალებზე და გვითხრა მხოლოდ ის რის საშუალებასაც აძლევდა დადებული პირობა. მე შემიძლია გითხრათ, საუბარიყო რაზე? საუბარიყო იმაზე, რომ მუნიციპალური არჩევნები შეიძლება გამოვიყენოთ ერთგვარ საზომად იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ გადავამოწმოთ ჩვენ თითოეული პარტიის ხარდაჭერა. შეიძლება გაგეთეს ყოველგვარი შეთანხმების გარეშეც რამდენიმე თვეში ტარდება, როგორც მოგეხსენებათ, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ პროპორციული ნაწილი ამ არჩევნების მეტყველებს იმაზე, თუ როგორია ზოგადი ხარდაჭერა პოლიტიკური პარტიების მიმართ. ამის გაგეთება ახლა შეიძლება ყოველგვარი შეთანხმების გარეშე. ჩვენ კიდევ ერთხელ დავრწმუნდებით, ქართული საზოგადოება დარწმუნდება იმაში, რომ ქართული ოცნების ხარდაჭერა არის ძალიან მაღალი. ჩვენ ფიქრობთ, რომ გავიმეორებთ სულ მცირე იმ შედეგს, რაც ჰქონდა წინა არჩევნებში, საპარლამენტო არჩევნებში და ეს იქნება კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ქართული ოცნების ლეგიტიმაცია არის ძალიან ძლიერი და ძალიან მყარი, რასაც საფუძვლად უდევს ბუნებრივია ხალხის ხარდაჭერა. ზოგადად, მთელი ეს კრიზისი არის აბსოლუტურად ხელოვნური. რატომ? ჩვენ გვაქვს ვითარება, როცა მელია შეუძლია ნებისმიერ დროს გამოვიდეს და ოპოზიცია შეუძლია ნებისმიერ დროს შევიდეს პარლამენტში. აქედან გამომდინარე, რადგან ასეთი სივრცე აქვს თავიდან ბოლომდე მენეჯებული ოპოზიციას, ბუნებრივია ყოველგვარი საუბარი კრიზისზე არის ზედმეტი. მათ არ აქვთ არავითარი საფუძველი იმისათვის, რომ მელია არ გამოვიდეს გარეთ. მას აქვს ერთადერთი გირაო გადასახადელი და ეს არის მინიმალური პასუხისგებლობა მისი მხრიდან სახელმწიფოს მიმართ. რაც შეეხება პარლამენტში შესვლას, აქაც არავითარი საფუძველი არ აქვს. ისინი შიდა შეხვედრებზეც კი ვეღარ ბედავენ უგესაუბარს არჩევნების გაღლებებაზე, რადგან იმიტომ რომ არავითარი საბუთი არ წარმოუდგენიათ და არის უკვე გამზადებული დასკვნები საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ეს არჩევნები იყო კონკურენტული და იყო ასევე თავისუფალი. მიუხედავად იმისა, რომ კრიზისი არის ხელოვნური, ჩვენ როგორც მართველი გუნდი ყველაფერს გავაკეთებთ, რომ რაც შეიძლება მეტი ოპოზიციონერი დეპუტატი ვიხილოთ პარლამენტში, თქვა ირაკლი კობახიძემ ჩვენთან ინტერვიუში. ქართული ოცნების თავმჯდომარე გვეუბნება, რომ გრძელდება კომუნიკაცია პარტნიორებთან და იმედი აქვს გაგრძელდება მოლაპარაკებების პროცესიც, რაც საბოლოოდ პარლამენტში მეტი ოპოზიციონერი დეპუტატის შესვლით უნდა დასრულდეს. რაც შეეხება ოპოზიციის მიერ გუშინ დაანონსებულ აქტივობას, რომ ისინი აპირებენ აქციებით მოიარონ საქართველო და ბოლოს თბილისში შეიკრიბონ, ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ ეს
არ წაადგება იმ პროცესს, რასაც წარმართავენ საქართველოს პარტნიორები და ასევე ამ თემაზე საუბრისას გაიხსენა ის ცუდი გამოცდილება, რაც აქვს ამ ოპოზიციურ პარტიებს რუსთაველზე ხალხის შეკრებასთან დაკავშირებით. ფაჩერს, როდესაც დაანონსეს, რომ ყველას ვესტუმრებით სახთა სახლო, გამოკითხეთ რეგიონებში მოქალაქეები, ანუ მოსახლეობა და საკუთის მწვავე რეაქცია ჰქონდათ, ანუ რაზე უნდა ვესაუბროთ და ჩვენთან რატო უნდა მოვიდნენ. ესეთი იყო დიდი ნაწილის პოზიცია, რომლებიც შეხვდნენ ჩვენ ჟურნალისტებს. Მადლობა შორენა. შორენა ხუჩიამ შეაჯამა კვირის ერთ-ერთი მთავარი ამბავი და სოციალურ ბევრი საინტერესო დეტალს გავიგეთ ინტერვიუდან, რომელზეც შეუძლიათ უკვე პოლიტიკოსებს დაფიქრებაც და მსჯელობაც.